კიდევ ერთი სპეციალური რეპორტაჟი წმინდამიწიდან აღდგომის დღესასწაულის სამშობლოს მოწყვეტილ ქართველებს წმინდამიწიდან თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მიულოცა. ქართული ხმა მსოფლიოში ისრაელის სახელმწიფო რადიოდან ყოველ დღე 13 საათსა და 15 წუთზე ისმის. რადიო მაუწყებელი ქართულ ამბებს 40 წელია გადასცემს. რადიო ეთერით მამუკა ახვლედიანმა ორი ქვეყნის მეგობრობაზე ისაუბრა. Israelis droit oris 15 წუთზე საქართველოს დროა. დრო როდესაც იქ მცხოვრები ქართველები მშობლიურ ენას ისმენენ. 40 წელია ისრაელის სახელმწიფო რადიოს ეთერიდან ქართული მთელ მსოფლიოს ესმის. ჩვენი უძველესი ორიერი ვართ, რომელმა საუკუნეთა სიყვარულს გაუწერეთ. Მერიამ შიკიშვილი საქართველოს 15 წუთში ვერ ატევს, ამიტომ მისი ეთერიდან გასვლა ყოველთვის იგვიანებს. 11 წელია ყოველ დღე მიკროფონიდან მსოფლიოს ქართულად ესალმება. მეებში გიძლიეთ მოსალოდ ჩვენ რადიო მსმენელს, მოლოცოთ ჩვენი დღესასწაულები. Და ამის საშუალებას იმ ქართველებს აძლევს, ვინც წმინდა მიწაზე საქართველოდან საინტერესო უწყებით ჩადის. ამჯერად ამბები საქართველოდან თბილისის საკრებულო თავმჯდომარის მოადგილემ ჩაიტანა. მამუკა ახლედიანმა დღესასწაული მსმენელს ორ ენაზე მიულოცა. და მე ვიცი რომ ისრაელი და საქართველო ერთობლივად გამოიმოჯეს. მე ვიცი ასევე გამოთქმა ისრაელ მილხამა და მართლაც გამარჯობა ყოფილიყოს. ჩვენთან ერთად არიან რეალ ტივის ჟურნალისტები და ოპერატორები. ყოველდღურად ჩვენ გვეთება შესაძლებლობა რომ გადაღებული მასალა გადავაგვაროთ საქართველოში და ყოველდღურად ახალ ინფორმაცია მიდის ჩვენი მოგზაურობის შესახებ და გადის ეთერში, პირდაპირ ეთერში. ასევე ჩვენი საბოლოო მიზანია ის რომ ზოგადად აი ერთ კვირიანი მოგზაურობის შემდეგ შევკრათ ერთიანი დოკუმენტური ფილმი. ისტორიულ ფესვებს მხოლოდ მანძილით მოწყვეტილი ქართველებისთვის, მათთვის, ვინც აზრით ისევ საქართველოშია, რადიო დროის გაზრდას გეგმავს. ამის სტიმულს ჟურნალისტებს ისრაელში მოპოვებული ნდობა და რეიტინგი აძლევს. მადლობა, გილოცავთ დღესასწაულებს და რა ვიცი, მართლაც ისე ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენი ზარით საჩემთვის, იმიტომ რომ კიდევ ერთი დადასტურება ამისა, რომ ჩვენს მეგობრობას და ჩვენს მართლაც ურთიერთ სიყვარულს და პატივისცემას არ აქვს საზღვარი. რეიტინგს მსმენელის ზარები და თანამშრომლები ადასტურებენ. ძალიან ბევრი მსმენია საქართველოს შესახებ, ვიცი რომ დიდი კულტურის მატარებელი ქვეყანაა. როდესაც მე თავის სამშობლოზე გვიყვება, არ მინდა ვიოცნებოდა, სურს რომ ყველაფერი ჩემი თვალით ნახო. რადიოს მისია ძირითადად ქართული თემები, ძირითადად ჩვენ ძალიან დაკავებული ვართ საქართველოს სიახლით. თქვა უნდა ჩვენ უამრავი, რა ვიცი, 15 წუთში ძალიან ბევრი ის მოსწრება გვიწევს. ეს ჩვენთვის ძალიან მოკლე დრო არის და ვეძებ შესაძლებლობას რა ჩვენ გავიზარდოთ. ეს აუცილებელია, მოთხოვნადია, რეიტინგი გვაქვს და ამას ჩვენი ხელმძღვანელობა გრძნობთ. მალე ისრაელის სახელმწიფო რადიოში საქართველოს დრო 1 საათამდე გაიზრდება, მაგრამ სავარაუდოდ ქალბატონ მერის ყოველფრის სათქმელად არც ეს დრო ეყოფა. თუდარაბა, მადლობ ყურადღებისთვის. ეს იყო რადიო და ტელეჩართვა იერუსალიმიდან რეალ ტივის მაყურებლისთვის. ნეტრაოთ.